Prezidents Nikak Varamias Patim Robidan Katavis Plebis can move to Deps Droats parties. Leader is Gans Hadebit President is Gadas Kotelebazia Damuki Debuli, Dakar Gavs to Shainer Chunips, Sakartvelo Shans, Gartes Evropulio Jacis Evrim. Elena Hostaria Sertashors Organizatiebis Mir President is Sakhals Gartelebul, Irtobli Mimertas Gamo Echmaura. Mrs. Shapasabit, a Mimertus Gautualist in Ebulba, Franz Evropuli Momolis Twist Didi Dart Maikneba, Dromzaubas Gamotkos, Consultatiebi Gamertos and Processes Hardam Jerkvelam Haristan. Ami Martuashi, უპრეცედენტოდ მკაფიოდ და უპრეცედენტოდ მკაცრად არის საუბარი იმაზე, რომ პრეზიდენტმა დაუყოვნებლივ და უპირობოდ უნდა გაათავისუფლოს ნიკა გვარამია. Ეს ხდება ერთი წლის შემდეგ, რაც ნიკა გვარამიას დაპატიმრებამ დიდი დარტყმა მიაყენა ჩვენ პერსპექტივას მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Ეს ხდება შუალედური შეფასების წინ, რომელიც იქნება მაისში, რომელიც პირდაპირ გავლენას იქონიებს ეხლა ერთი წლის თავზე ჩვენ ევროპულ პერსპექტივას. ევროპულ პერსპექტივასთან კავშირი წერია ამ წერილშიც და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არ გათვალისწინება მსგავსი ორგანიზაციების მოთხოვნის იქნება კიდევ ერთი ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ევროპული მომავლისთვის.